2014 წლის 5 თებერვალს საჯარო სამსახურის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილება შევიდა, რომლის თანახმად ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების შემდეგ ყველა მოხელე, ვინც თვითმმართველ ორგანოში მუშაობს, დროებითი თანამდებობის შემსრულებლად ჩაითვლება და უფლებამოსილებას მანამდე განახორციელებს, სანამ ადგილები კონკურსის წესით თავიდან არ შეივსება. ცვლილებას მესამე სექტორის წარმომადგენლები და საჯარო მოხელეები უარყოფითად აფასებენ. Ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია და საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო ერთობლივ სარჩელს ამზადებენ, რათა საჯარო სამსახურის შესახებ კანონში 1344 მუხლი გაუქმდეს. Საჯარო სამსახურის შესახებ საქართველოს კანონში შეტანილი ცვლილების თანახმად ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების შემდეგ ყველა საჯარო მოხელე, ვინც საჯარო დაწესებულებაში მუშაობს, მოვალეობის დროებით შემსრულებლად ჩაითვლება, ხოლო ახალი კადრები კონკურსის წესით შეირჩევა. Მოგწონს თუ არ მოგწონს, ეს არის ის პროცესი, რომელიც კანონმდებლობა დაადგინა. Მე ვიცი, რომ არასამთავრობო ორგანიზაციები აპირებენ საკონსტიტუციო არჩევნების შეტანას ამასთან დაკავშირებით. Რა თქმა უნდა, ეს არის ნორმალური დემოკრატიული პროცესი და თუ ისინი შეიტანენ და საკონსტიტუციო სასამართლო მიიჩნევს, რომ ეს არის არაკონსტიტუციური, საქართველოს პარლამენტი იმოქმედებს ადეკვატურად. ცვლილებას უარყოფითად აფასებენ ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში. იურისტი გია ქარცევაძე ფიქრობს, რომ ცვლილება მოქმედ გამგებლებს საშუალებას მისცემს გუნდის საკუთარი შეხედულებით შეარჩიოს, რაც ნეპოტიზმის საფრთხეს გაზრდის. Ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების საფრთხებზე ამახვილებს ყურადღებას საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს აღმასრულებელი დირექტორი ეკა გიგაური და კანონის გასაჩივრებას გეგმავს. ფიქრობთ, რომ ამში ასეთი ნორმის შემოღებით ყველა ის საჯარო მოხელე, რომელიც დაახლოებით არის 13000, მათ გაუჩნდებათ არასტაბილურობის გრძნობა, ისინი შეეცდებიან, რომ წინასაარჩევნო პერიოდში გააკეთო ყველაფერი იმისთვის, რომ შეინარჩუნონ თანამდებობები და ეს კი იქნება დაკავშირებული იმასთან, თუ რამდენად აქტიურები იქნებიან ისინი წინასაარჩევნო პერიოდში, რამდენად ჩაერთვებიან ისინი წინასაარჩევნო პერიოდში და რამდენად გააკეთებენ ისინი ყველაფერს, რომ მართველმა გუნდმა მეტი ხმა მოიპოვოს. სამშენებლობას აქვს როგორც დადებით ის უარყოფითი მხარე. აქ ყველაზე მეტი უკმეტი აქცენტი უნდა გაკეთდეს საზოგადოების მხრიდან იმაზე, თუ რამდენად ობიექტურ და კონკურენტულ გარემოში ჩაივლის ის კონკურსები, რომელიც უნდა გამოცხადდეს. უარყოფითი მხარე არის ის, რომ ჩვენ ოქტომბრის შემდეგ 2018 წელს გვინახავს კონკურსები და ვხედავთ, რომ ძირითადად მაინც ნეპოტიზმის ნიშნები ამ კონკურსებში. საჯარო სამსახურის შესახებ საქართველოს კანონში შეტანილი ცვლილების გამო 2013 წელს ქედის მუნიციპალიტეტის გამგეობაში ჩატარებული კონკურსი ხელახლა უნდა ჩატარდეს. საკრებულოს აპარატის სამყვანი სპეციალისტი განმარტავს, რომ კონკურსის გავლის შემდეგ 3 წლის განმავლობაში მისი თანამდებობაზე ყოფნის საკითხი ხელახლა არ უნდა განხილულიყო. კონკურსი მხოლოდ იმ შემთხვევაში გამოცხადებოდა, თუ კი 3 წლის შემდეგ ჩატარებულ ატესტაციაზე შესაბამის კრიტერიუმს ვერ დააკმაყოფილებდა. Ფიქრობ, რომ ჩემთან იმართებაში, იმ მოხალისთან იმართებაში, რომელსაც ჯერ ატესტაციაც კი არ გამოვიდა და არ დამდგარა ჩემი როგორც საჯარო მოხელის შესაბამისობის საკითხი და კარგი თანამდებობა მოვალეობის შემსრულებლად ჩემი წარმოდგენა, ფიქრობ, სამართლებრივ ჩარჩოებში არ ჯდება. შეგახსენებთ, რომ კანონი საჯარო სამსახურის შესახებ კონკურსის წესით თანამდებობაზე მოხელების დანიშნვას თვითმმართველობის არჩევნების შედეგების გამოცხადებიდან არაუგვიანეს 120 დღეში ითვალისწინებს.